ისტორიას ზღაპარს გავს, მაგრამ არ გეგონოთ, რომ ახლა წიგნიდან ამოკითხული ამბავი უნდა მოგიყვეთ ან სიუჟეტი რომელიმე ფილმიდან. ეს ბიჭი მართლაც არსებობს და ის ქართველია. ლუკა ჩიქოვანისთვის ვარსკვლავებთან ურთიერთობა და წითელი ხალიჩა უცხო არ არის. ამბობს, რომ ვიზუალურად ევროპელს გავს, თუმცა შინაგანად ქართველია. 5 წლის იყო, როცა დედამ იტალიაში წაიყვანა. რომში ჰაისკულში საზღვაო სკოლა დაამთავრა, სურდა კაპიტანი გამხდარიყო, თუმცა როცა მისი სურვილების შესახებ სკოლაში გაიგეს, გამხდარიყო მუსიკოსი, იუმორით შეხედეს. ლუკამაც მიზანი დაისახა და დღეს ის არა კაპიტანი, არამედ წარმატებული მუსიკოსი და მსახიობია. Tell your friends it was nice to meet them, but I hope I never see them again. It was a big, big world, but we thought we were bigger. სკოლის დასრულების შემდეგ დაფინანსებით მილანის უნივერსიტეტში მოხვდა. იქ კი მომღერალი მაიკლ ბრავი გაიცნო, რომელთან ერთადაც მუსიკალურ ტურნეში წავიდა. აქედან დაიწყო მისი წარმატებული გზაც. მისი ნამღერი იმდენად შთამბეჭდავი იყო, Universal Music-ისგან შეთავაზება მიიღო და კონტრაქტი გააფორმა. გარდა ამისა, YouTube-ის პლატფორმა მისთვის წარმატებული აღმოჩნდა. 15 წლის ასაკში მობილურით გადაღებულ ვიდეოებს ტვირთავდა. შემდეგ კი პროფესიონალური ვიდეოს გადაღებაზე დაფიქრდა და თანხის შეგროვება დაიწყო. ფლაიერების დარიგებისას შემთხვევით Memphis Recording Studio-ში მოხვდა. პროდიუსერსაც შეხვდა და კონტრაქტიც გააფორმა. ახლა ორი მნიშვნელოვანი კონტრაქტი აქვს და მუშაობს. ამ დროის განმავლობაში კი უკვე არაერთი მსოფლიოში აღიარებული პერსონა გაიცნო. მე ბერჯერ გავიცანე შონ მენდესი, იმიტომ ჩერდა იგივე Universal Music-თან ვართ მუშაობ და რა ვიცი, ეგეც გავიცანე, მე Justin Bieber-ის გავიცანე რომში, ახლა როლის გავიცანე, ძალიან კაი რესპექტი იყო ერთმანეთს, იმიტომ აი ძალიან კაი ადამიანები არიან და კარგად რომ მუშაობთ, მე ეს Universal Music აკეთებდა, არის როდის მოდიოდა ვიღაცა უცხოელი კონცერტისთვის, მე ვხსნიდი კონცერტს და ბევრ ხართან ვიმუშავე, Busted, The Vamps, Sabrina Carpenter და კაი ადამიანები გავიცანე და კაი კარგად მუშაობდა. She was a girl from another country. არაფერი არ არის ესეთი. აი ყველანი ეს ეგრე ამბობენ, რომ გარიდან რო ხედავ, აუ ეს ლამაზი რაღაცა, მაგრამ მე მან რო ხარ, შენთვის ჩეულებრივი არის, არ არის ესეთი. ძალიან კანეს ფესტივალზე ვიყავ, იმიტომ ეს აი ამ ბოლო წელში გავაკეთე, გადავიღე ეს ფილმი Happiest Lazaro ქვია, ბედნიერი როგორ ლაზარო. ალიჩეს როურ ვახერი რეჟისორია ყველაზე დიდი იტალიაში. და ფილმი იყო, ეს პრემიერი ქონდა კანეს ფილმ ფესტივალზე და ძალიან მეშინოდა, იმიტომ პირველჯერ ვითამაშე ფილმში და არ გვაჩვენეს კანეს ფილმ ფესტივალზე წინ. იმიტომ ეს მონტაჟი დაამთავრეს 3 დღის წინ კანეს ფილმ ფესტივალზე. და ესე ვიყავი, როდის უყურებდით კინო, იმიტომ ძალიან გვეშინა და მე იყო ბენისიო დელ ტორო, რობერტო ბენინი ჩვენთან იყო და ძალიან ბევრი მსახიობები ჰოლივუდიდან და უყურებდნენ ჩვენთან ერთად ფილმს და ძალიან მეშინა და მაგ კარგად გამოვიდა. When I asked him where is he? Golden Palmis best screenplay მოიგეთ მაგისთვის. და მე თელსოფიოში ახლა გავიდა ფილმი და Martin Scorsese არის ჩვენი პროდიუსერი ფილმის და ამერიკაშიც Netflix-ზე არის უკვე თელ ამერიკაში და უყურებენ მან. მის კონცერტებზე მუდამ ანშლაგია, თუმცა მუსიკოსი დამსწრე საზოგადოებას ეგრეთ წოდებულ ფანებს არ უწოდებს, რადგან მის წარმატებაში მათ წვლილს დიდი დოზით ხედავს. ძალიან ჩოლებრი ადამიანი ვარ, აი ბავშვთან რო მიტინგი მაქვს, ძალიან ისეთი მეგობრობა მომწონს და იმიტომ აი არასოდეს არ დავიძახე ხალხი, ვისაც ჩემ კონცერტზე მოდის ფანები. იმიტომ მეგეთი სიტყვა არ მომწონს და მეგობრები არიან, ვისაც მიშველეს როდის YouTube-დან დავიწყე და მაგის გამო ვარ სადაც ვარ და იმიტომ მე ესეთი პოპულარობა გიხსენები არ მომწონს. ჩვეულებრივი ადამიანი ვარ და ეგ არის. ეს ავტოგრაფებს არიგებ ხოლმე? ვიღებ, მაგრამ ძალიან მწვენია. როვაკეთებ რაღაცად. აი უკვე 4 ტური გავაკეთე იტალიაში. MTV-სთან ერთად და ბევრია Gibson-თან ერთად და ვიყავით ტურბასი და რაღაცები დავდიოდი თეატრში და ძალიან აი მე მართლა ძალიან მიყვარს ხალხთან რო ვარ და ეს
აი რო მოსწონს ჩემი მუსიკა და ძალიან აი I'm really happy with this fucking. ბევრი მომღერლები მეგობრები მყავს რო ის ამბობენ მიტინგი რომ აქვს ცოტა ისეთი არ მომწონს ხალხთან ერთად მე ძალიან მიყვარს. ძალიან რაღაცა 3 საათი 4 საათი მიტინგი რო არის ჩემთვის 10 წუთი იგონია. მუდამ ყურადღების ცენტრშია, თუმცა მეორე ნახევარი ჯერ არ უპოვია. როგორც ლუკა ჩვენი კამერების წინ აღნიშნავს, იტალიელებისგან განსხვავებით ქართველი გოგოები უფრო მოწონს. She was only 19. რა ვიცი, აქ უფრო მეტად მომწონს ქართველი გოგოები, ახლა მართალი რო გითხრა და ფიქრობ, რომ აქ უნდა ვიპოვა ერთი გოგო და ცოლა თავიყვანო. ღიობობას ხელი სერიოზულად მოკიდა. ამერიკის ხელოვნების აკადემიაში დაფინანსება უკვე მიიღო. ასე რომ, მისი გეგმებიც ამერიკას უკავშირდება. რაც შეეხება მუსიკას, მუშაობს ალბომზე, სადაც ბლუზისა და ელექტრონული მუსიკის ნაზავით შექმნილი სიმღერები შევა. ასევე სურს მის შემოქმედებაში ქართული ფოლკლორით ჩართოს. ასე რომ, თუ ერთ დღეს ლუკა ჩიქოვანი ოსკარის გრემის ან თუნდაც MTV-ს ჯილდოს მიიღებს, არ გაიკვირვოთ. ბედის ვარსკვლავიო ხომ გაგიგიათ. აქ შრომის მოყვარეობასთან ერთად ზუსტად ეს ამბავია. You will fight once for me, mama will fight twice for you.